პირველ რიგში მე სწორედ ჩვენი გადაცემიდან გამომდინარე დაგისვამ კითხვას, რაზეც საუბრობდა გოგლა ჟვანია. მე მას ასეთი კითხვა დავუსვი, რომ თუ ხელისუფლებამ, მათ შორის თქვენ სეიფში ინახებოდა ეს ფირი, იცოდა რომ ასეთი სახიფათო მასალა იდო საქმეში, როდესაც წავიდა ხელისუფლება ნაციონალური მოძრაობის, რატომ არ მოხდებოდა მაშინ ამ მასალის განადგურება? გოგლა ჟვანიამ თქვა, რომ ალბათ წესიერად თქვენც კი არ იცოდით, რა სახიფათო კადრები იყო ამ მასალაში. არა, ნუ ეს განცხადება აბსურდულია, იმიტომ რომ არანაირი სახიფათო მასალას არ შეეცავდა. ეს იყო სისხლის სამართლის საქმის მასალები და მეცაც გეტყვით, არანაირი საიდუმლო რაიმე გარკვეულობა მანდ არ იყო. შემდგომ მოვლენებმა ეს აჩვენა და განსაკუთრებით ეს ბოლო ამბები, განსაკუთრებით უზენაეს სამართლის გადაწყვეტილება, ანუ ეს საკითხი არ არის აქტუალური ხელისუფლებისთვის, ამიტომაც გოგლა ჟვანია არ არის საპარლამენტო სიაში, ამიტომაც მისი მეუღლე არ არის მინისტრის პირველი მოადგილე. დააკარგა ხელისუფლება ინტერესი, იმიტომ რომ ჩემი ინფორმაციით მოხდა ასევე ფარულად მოხდა ამის ექსპუმაცია, შემოწმება, შესაბამის ექსპერტიზის ჩატარება. თქვენ ამბობთ, მაპატიეთ, ხაზი უნდა გავუსვამოს. თქვენ ამბობთ, რომ ექსუმაცია სინამდვილეში უკვე ჩატარებულია ზურაბ ჟვანი. ჩემი ინფორმაციით მოხდა ექსგუმაცია ფარულად. მე მგონია, რომ ალბათ ოჯახმა ამის თაობაზე იცის, მაგრამ არ გახმაურებულა, არ ახმაურებენ, იმიტომ რომ არაფერი საეჭო არ იქნა აღმოჩენილი და შესაბამისად კიდევ მეორებ ამ საკითხმა დაკარგა ყოველგვარი, ამ საკითხის მიმართ ხელისუფლებამ დაკარგა ყველანაირი ინტერესი. ამიტომაც არის საპარლამენტო სიაში. ამიტომაც მისი მეუღლე არ არის დღეს მინისტრის პირველი მოადგილე და ნუ გასაგებია რაც მოხდა, ხო? ანუ ეს ადამიანები, ვინც ციხეში იჯნენ აბსოლუტურად არაფრის გამო, იმ მითის ექსპლუატაცია ხდებოდა ბოლომდე, მაგრამ ეს მითი გაქარვებულია, არ არსებობს. მე ასევე თქვენ ეთერში მოვისმინე იმის შესახებ, რომ ბატონი გოგლა ახლა საუბრობს იმაზე, რომ ბატონი ზურაბ ჟვანია იყო მოწამლული. ანუ მანამდე მისი ვერსია იყო ფიზიკური. ხო, ანუ გასაგებია, მაგრამ მანამდე მისი ვერსია იყო, რომ იყო ფიზიკური ზემოქმედება, ანუ ფიზიკური ძალის გამოყენებით, სხვადასხვა ნივთებით. მან ესეც არ გამორიცხა სხვადასხვაშორის. ახლაც თქვა, რომ მისი ვერსიით შეიძლება თავიდან მოხდა ძალადობა იმისათვის, რომ შემდეგ მისი მოწამლვა მომხდარიყო. ანუ ახლა ადამიანის ფანტაზიას არ აქვს საზღვრები. ამ შემთხვევამ, ამ კონკრეტულმა საკითხმა აჩვენა, რომ არ შეიძლება, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება დაუშვებელი იყო ამ საკითხის პოლიტიზირება, ამ საკითხიდან პოლიტიკური დივიდენდების მიღება. თუმცა ეს მოხდა, მაგრამ საბოლოოდ გაირკვა, რომ ეს იყო მითი, ჩვეულებრივი მითი, რომელიც არ შეესაბამებოდა რეალობას. გამოძიების პირველადი ვერსია იყო სწორი და კიდევ ვიმეორებ, ჩემი ინფორმაციით მოხდა ფარულად, მოხდა ექსგუმაცია გვამის და არაფერი განსაკუთრებული, ანუ სხვაგვარი, სხვა ვერსიის დამამტკიცებელი საბუთი არ იქნა მოპოვებული და ამიტომაც არ გახმაურებულა ეს ფაქტი. და კიდევ ვიმეორებ, და ამის გამო ახან ამ საკითხმა დაკარგა აქტუალობა, მის მიმართ ხელისუფლებამ დაკარგა ინტერესი, მიიხვნე რომ აქ არაფერი ან პოლიტიკურ დივიდენდებს ვერ მოიპოვებდნენ, ამიტომ არ ვიხილეთ ჩვენ ბატონი გოგლა 2016 საპარლამენტო სიაში. და ბატონ მოთას ბეკა ბასელაია იმაზეც საუბრობდა, რომ სინამდვილეში ვიდეო, რომელიც ინტერნეტში გავრცელდა და რასაც დაეხმო შემდეგ ხელისუფლება მეორე დღესვე ფაქტობრივად, ვიდრე გამოძიება დაიწყებოდა საერთოდ, და ამის შემდეგ მოხდა უკვე ექსპერტის დაკავებაც, ფალსიფიცირებულია, იმიტომ რომ ის ლაქები, რომელსაც სწორედ პრეტენზიას აცხადებს, მათ შორის გოგლა ჟვანია, ასეთი მუქი სინამდვილეში ორიგინალში არ არის. თქვენ შეგიძლიათ ამის დადასტურება? არა, ისეთ რა, ვიდეო კი არ გავრცელდა, გავრცელდა ამ ვიდეოდან რაღაც გარკვეული ფრაგმენტები. როგორ გავრცელდა, რანაირად გავრცელდა, ეს ყველაფერი ხდებოდა ქართული საზოგადოების თვალწინ, ანუ რაღაცა ჰაკიმფაშებით, манипуляციებით, და მოხდა აი რაღაცა კონკრეტულ არჩევნებისთან დაკავშირებით მოხდა ეს, როგორც მახსოვს, ყველა ჩვენთანაც გახსოვს, ხო? ეს იყო თვალწინ თვითმართველობის არჩევნები თუ საპრეზიდენტო წინ 2015 წელი, დიახ. დიახ, ანუ მიიღეს კლავ დივიდენდები და ნუ რა თქმა უნდა, არაფერი არ იყო, ხო? რამე რა ყოფილიყო ეს ვიდეოც, მანდ იყო ფირი, ყველაფერი საქმის მასალები იყო. ბატონ მურთას, ეს კითხვა მაინც რჩება. თუ ყველა კითხვაზე პასუხი გაცემულიყო და ეს თქვენც არაერთხელ გითხოთ, სხვადასხვაშორის არჩევანშიც, როდესაც ჩვენ ამ თემაზე დიდი ხნის წინ საუბრობდით, თუ ყველა კითხვაზე პასუხი გაცემული იყო, მაშინ რატომ არ დაიხურა
საქმე ფორმალურად რატომ დარჩა საქმე ძიებაში და ფაქტობრივად ძიება დღემდე გრძელდება რა მოხდა სინამდვილეში რამ განაპირობა ის რომ მასალის ნაწილი გასაიდუმლოდა და რეალურად საქმე არ დაიხურა მასალის ნაწილის გასაიდუმლობასთან დაკავშირებით იქნა არაერთხელ გაკეთებული განმარტება რომ იყო დელიკატური მომენტები რომლის გაჟღერებისგან გამოძიებამ შეიკავა თავი ჩემ პროკურორობამდე ჩემ პროკურორის ძინა პროკურორის დროსაც და ეს იყო ეს პოლიტიკა გრძელდებოდა და მე რასაც უყურებ ეხლაც იგივე გრძელდება ხო ანუ არ მოხდა ამ ნაწილის გასაჯაროება ეხლაც ეს არის და ეს დიდი მადლობა